გამარჯობა. მე ოთარ ზაკალაშვილი ვარ და ეს არის პროგრამირების შესავალი კურსი JavaScript-ის გამოყენებით. ამ კურსის განმავლობაში შენ ისწავლი პროგრამირების ფუნდამენტურ საკითხებს. ასევე დაეუფლები JavaScript-ის როგორც ენის სინტაქსს. და კურსის ბოლოს მზად იქნები დაიწყო შენი კარიერა როგორც front-end development-ის, ისე back-end development-ის ან თუნდაც full-stack development-ის მიმართულებით. გისურვებ წარმატებებს, მოდი დავიწყოთ.